უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოგესმენინოთ თუ რა მოთხოვნები ჰქონდა თავდამსხმელს აი ამ Facebook live-ში, თუ რა მოთხოვნები აქვს მას, შეგვიძლია რომ მისი ეს ვიდეო მიმართვა მოგესმენინოთ თქვენც. მერე ეუნები წინასწარ აიღეთ ცესიო, აიღებენ წინასწარ ცესს, რათა აღებენ პენსიასაც. რა პენსია რჩება, წამლები გაუძვირეთ და ეხლა იმდასაც გაკითხულობენ. ვიტო, ცოტაში გავციეთ ამ წამლების პასი, მიეთით თარგადებულ, რათა უნდა საქმეა, ათიათების, ცესს, ხოლმე რათა რიცხვის ამ მედიტამენტებს, დააკლოთ მათში უმიეთეთ 10% მოგების უფლება. მეტი არა. მომწონს სწორად ეს იჭიოდა უნდა და პარლამენტარი მაგრამ როგორი კი მილა დეპუტი დაჭერით და დამალულა და მალულა კი არის უნდა აღნენ და ფათ ჩვენ ერის წინაშე ვისთანაც უნდა თუ იმსახურონ და მსახურობდნენ აღნენ და ფა მეთანხმები ან არ მეთანხმები მერე დაინახავს ხალხი ხვალ მი უნდა იციოს მაგ მეშმაკესეულები თუ თავარანგელოზი თქვენ მოისმინეთ მიმართვა, რომელიც თავდამსხმელმა გავრცელა მედია საშუალებებისთვის. როგორც მოვისმინეთ ის ერთ-ერთი მოთხოვნა პრინციპში, რომელიც ცუდად ისმოდა მისი ხმა, მაგრამ შეფცირება. ის ამბობს ესეთ რამეს, რომ ის პენსიას სრულად იხდის წამლებში და მოუწოდებს, რომ გარკვეული მედიკამენტების ფასი შემცირდეს.